ბატონებო და ქალბატონებო, როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ჩვენთან სტუმრად არის საოცარი ხალხი. არა ჩვეულებრივი ბიჭები, რომლებმაც ზეროდან დაიწყეს ყველაფერი, საოცარი კლიპები დატვირთეს ჩვენი სოციალური ქსელი, არა მარტო სოციალური ქსელი, ასევე საოცარი სიმღერები აქვთ, რომლებიც აი ერთი გამოსვლიდანაც კი აიტაცებს თქვენს ხულს, თქვენს გულს და თქვენს გუნებაგანწყობილებას უფრო და უფრო ამაღლებს. ბატონებო და ქალბატონებო, რეზო და ბავშვები, ჩემი რეზიკო და ლელო არიან ჩემთან სტუმრად. შენგენა ცალენე, მითხარი როგორი ტაში დაგახვედრე ძმებო, მითხარი. საოცრება. ესე იგი ერთი 20 კაცი საოცრება ხარ, ლაშა, საოცრება ხარ. მაგარ, მადლობა დიდი მოწევის. ესე იგი ისეთი ვარ, ოჯახს დავატოვები. ძმებო, როგორ ახართ? კარგად. და შესაბამისად რა სიტუაციის და რეალობის რა გათვალისწინებით. აი როგორც არის, როგორც მიდის ცხოვრება, გაიხსნა რაღაც პოზიტიური რაღაც იმპულსებია და ჩვენ შესაბამისად მოვცოცხლდით იმისთვის, რომ უფრო აქტიურები ვიყოთ და უფრო მეტი კონცერტი გქონდეს და ამაზე ვმუშაობთ რა. და სხვადასხვა თქვენ კოლექტივს საკმაოდ ისე დახუნზლული აქვს ეს ამბავი. საკმაოდ დახუნზლულია ეს ამბავი და მე ყოველთვის ესე უყურებდი, რომ აი რაც დრო გადის, უფრო და უფრო პროდუქტიულები ხართ. რა არის ამის? ხო, აბრამ, ძალიან მაგარია, მე მომწონს ძალიან, მაგრამ ჩემი აზრით რაღაცნაირად შევდივართ ეხა იმ მთავარ აზარში რა, რომელიც ჯგუფებს აქვთ ხოლმე რა, ანუ დაგროვდა გამოცდილება და არის მოტივაცია რა. ო, აი მაგარია. ეს ორი ხო რა, ეს ორი რაღაცა აქ არის კავშირში ერთმანეთთან ჩვენ შემთხვევაში და მაგიტომ არ შეერდებით რა, აი რო წეგანს ვამბობთ ეხა მე გუბრები შევხსენ და როგორ ხარ და კარგად რავი, აი შრომაში უმუშაო. ესენი რო გესმის მე რა შენც უკვე ხოძე უნდა იყო. აბა რა. ეს სიტყვა უნდა მეხმარა. ძირითადი მოტივაცია. განწყობა. ხო, განწყობა, ახლის ძიება ალბათ. ახალი ხო, რა თქმა უნდა. იცი როგორი რაღაცა, აი მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ხდება ეგეთი რამე, რომ რადგან მეგობარო ყველა მიცის, თქვა და გვაქვს ეგეთი სიმღერა, რომელიც ყველა მიცის და ყველას უყვარს და ყველგან ჩართულია და დრო გადის და წლები გადის და ამ სიმღერას ან სუ დაუყვება და სუ დაუყვებით. და ესეც უნდა იყოს, ესეც იქნება ალბათ. უკვე გაჩნდა ის ამბავი, რომ ჩვენ გვინდა ეხა რომ რაღაცა ახალი, რაღაცა სუ ძიებაში ვიყოთ, შეიძლება ძველში ვიპოვოთ რაღაცა ახალი. მოკლედ მეორე ალბომს ვაკეთებ. ვმუშაობ. აი ესე იგი არ ამბობდა ჩვენ. ამის თქმა უნდა მეორე ალბომს ვაკეთებ. ვიდეო დი. რა კარგია, მეორე ალბომი ძირითადად სავარაუდოდ როგორც მე ვატყობ ახალ-ახალი ცხელ-ცხელი ჰიტებით სავსე, გაძეცგილი. ცოტა სხვა კონცეფციით არის ასე ვთქვათ შეგენილი. ეს არის ჩვენი ძველი სიმღერები, რომელთაც დაიწყო რეზო და ბავშვები და რომელიც არის ძირითადად სოციალური თემატიკის და მცირე დოზით რაღაცნაირად პოლიტიკურ, ცოტა პროვოკაციულიც რა. ვა, რა საინტერესოა. 10 წლის წინ როცა დაიწყეთ რეზო და ბავშვები, ეგეთი იყო რეზო და ბავშვები. ჩვენ მღეროდით იმაზე, რომ ქუჩაში ეყარა ნაგავი, იარე ნელა იყო ჩვენი ერთ-ერთი სიმღერა, მტეროშეშ ტერო და ესეთი სიმღერები გქონდა და ეს მაშინ იმ ჩვენ მცირე, მაგრამ ძალიან საყვარელ აქტივს მე ძალიან მოსწონდა და უყვარდა რა. ხუმრობთ ხოლმე, რომ აი ხუთივეს, მაგრამ მოწონდა რა და ეხა გავიდა დრო და ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა, რომ გვიცნობს და ჩვენგან ელოდება რაღაც სიმღერებს და გვინდა, რომ ვაჩვენოთ როგორ დაიწყო საერთოდ ეს ჯგუფი და რა განწყობა იყო ჩვენში და მგონია საწყისებს უბრუნდებით ესე იგი. აი იმ სიმღერების, აი იმ ძველი სიმღერების ახლებური ხედვა, ვერსიები. ხო, ოღონდ არ ვცვლით ფუნდამენტალურად, მე მგონია და რავი, რა დონეზეც ახლა მოვედით, მე მგონია რომ ფუნდამენტალურად არ ვცვლით სიმღერებს და ისე ძველი რეზო და ბავშვები ახლებურად მე მგონი ძალიან გაასწორებს. ძალიან სხვადასხვაის მე ეხა ბოლოს მე ეხა ბარემაკავარ სიტყვა მოიტანა. ხო, მაგას ვამბობ. სალომე ბაკურაძის და თქვენი ერთობლივი კოლაბორაცია ნახე. მოვისმინე ჩემთან კი ბასილაიას და იმდენად მომეწონა, იმდენად თბილია, იმდენად ისეთია, სულ აი რამდენი მინდა რომ აი რაღაცნაირად შინაგანად გავთმე, უსვე ზუსტად ამ კონკრეტულს აუ და აი მადლობა, მადლობა, დიდი ძალიან ხშირად ვრთავ, არ მჭირს ხოლმე რა ჩვენ გაკეთებულ სიმღერებზე, აი არ მაქვს რომ რაღაცა იშვიათად რომ ამოვიჩემო რა, რასაც ვქვია და ეგ არის ერთ-ერთი სიმღერა რომელიც ამოვიჩემე. ძალიან მიყვარს ესედაც ბასილაიას სიმღერები და ეს ვის არ უყვარს რა, ეს სიმღერა ძალიან მიყვარდა და რაღაცნაირად სუ ისე იყო ხოლმე
სალომე რო თითქოს არის ხო ეს სალომე ძალიან ძალიან თან სალომეს ნამღერი ქონდა ისე მოუხდა თან ეს ისე და მე შეიძლება სალომე და უსმენ და მოვიტიკე ჩვენი როგორც ამ ეხა ყველაზე ვისეთი აქტუალური მაინც ჩემი გადმოსახედიდან დასაწყისის ხო მაინც იყო ველოსიპედი იმიტომ რომ ველოსიპედმა დაკვირა ხო ბოქსმა ყველანაირი რეიტინგი ეს ამ სიმღერის დაბადების იდეა სადღაცა ხო არ შეგვიძლია ორი სიტყვით რომ კი მახსოვს სინამდვილეში იდეურად იყო იდეაში ავაც ეს არის ერთ-ერთი სიმღერა რომელიც ფორმულირებულა დავაწყე რა ტექსტი დავწერე მივედი ლელოსთან ტექსტი და მუსიკა ან მელოდია გქონდა და ჩვენი ჯგუფის წევრი იყო მაშინ ძალიან კარგი და თბილი და უსაყვარლესი ადამიანი თამუნა ბაბილოა რომელიც აღარ არის დღეს ჩვენთან ერთად აი გენიოსი მუსიკოსი და არაჩვეულებრივი მეგობარი სასწაული გოგო რასაც ქვია და ერთად მუშაობდით მაშინ და რომ მივედი სარეპეტიციო და სიმღერა რომ მივიტანე ბაბი დავხსა და უთხარი რომ აი ხა ამ კუპლეტებს შორის მინდა რაღაცა მელოდია მეთქი რა აი რაღაცა თბილი აი ეგეთი რაღაცა მეთქი ვაჩვენები და აი ხა დამტოვე შე 15 წუთი მარტო ესე მეთქი რაღაცა გავედი ჩვენ 15 წუთი და შემოვედი და დავხვდა უკვე დამთავრებული ველოსიპედი რა თავის ტექსტი ყველაფერი ანუ იგივე დარჩა მოუფიქრა ბაბი მარაჩვეულებრივი თემა რომელზეც გიჟდები და ეს სიმღერა ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სიმღერა საქართველოს რეზო ბავშვების რეპერტუარში განსაკუთრებულად მიყვარს ველოსიპედი კი ბატონო მე იგივე გრძნობა მაქვს სათვალეზე იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი მთელმა საქართველომიც საგერა ლილოშის თურმე უსმენენ ძალიან მაგარია და არა მარტო ჩვენი თაობის წარმომადგენლები უბრალოდ თაობის წარმომადგენლები ფაქტიურად მოწამლულები არიან ამიხარია ეგ ამბავი კი და მე ვამყარებთ რაღაცნაირ კონტაქტს რა ყველა თაობასთან კი აბსოლუტურად გეთანხმები დაგიბრუნდით ჩემო კარგებო და როგორც გესმით თქვენი რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში ჩვენთან სტუმრად არიან რეზო და ბავშვები. ძმებო, როგორ მოგცონთ შემი ფონი? კარგად, კარგია. ხო მაგარი ფონი მაქვს, ნახე? სადაც ჩიქჩიქა. ისეთია რა ქვია. აი რაღაც სხვა ტალღაზე მგონია, ვაშა. ეს რა კულენ და გენგის რაღაცა მედნიერები თან ბავში. ხო, ჩვენი გადაცემა ზუსტად ამითი ფასობს, რომ ჩვენ გვაქვს ცოცხალი შესრულება. და თქვენთან ეს პრობლემა არ იყო არასდროს, არ არის და არც იქნება. არ უნდა დადგეს. არ უნდა დადგეს და რა შეგვისრულებთ, ოღონდ თოლიას არა. ჩვენ შეგვისრულებთ ჩვენი რეპერტუარიდან ერთ-ერთ სიგიჟეს, რომელსაც ქვია თამუნა და მაიკო. თქვენმა თქვენი ტალღის მსმენელმა ეს სიმღერა დარწმუნებული ვარ, რომ კარგად იცის, იმიტომ რომ არსებობდა თქვენს ბაზაში და მე მგონია რომ ახლაც არის ეს სიმღერა. კი კი არის. მოკლედ სიმღერა არის, სიმღერა ცოტა ხმამაღალი ნათქვამია ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ეს არის ხუმრობა, რომელიც ჩვენმა მეგობარმა მოიფიქრა. და მისი ტექსტი ანუ ისეთი ემოციურია რა, სტრაფად შეიქნა აი ლელო მესე უცხო დაუკრა, მე რაღაც ტექსტი მოვიფიქრე, ჩვენმა მეგობარმა ხუმრობა მოიტანა, თამუნა შენახა ჩემი მაიკო, პაატამეიშვილმა სხვათა შორის და ამ ხუმრობიდან დაიბადა მოკლედ ეს სიმღერა რა და მე ისე მოხდა რომ ძალიან მოეწონა და შეუყვარდათ რა და საბოლოოდ აღმოჩნდა რომ დაიკავა რაღაც ადგილი თავისი ადგილი ეს რეპერტუარში და მღერით ხოლმე რა და კარგ განწყობაზე გვაყენებს. თქვენ გავიდა წლები, ხო, გავიდა წლები და რა მოხდა, იცი რომ ტექსტში არის ეგეთი რაღაც, რომ შემიყვარდა ერთი გოგო, თამუნა და მაიკო. და ეს ძალიან გაურკვევლობას იწვევდა რა, რა, ანუ ბაშკი თამუნა და მაიკო რა და გულში სტადიონის პონჩია. ხო, არ ქონდა, ჩვენც არ ქონდა ამაზე პასუხი და აი ხა რამდენიმე რაღაცა გარკვეული პერიოდი წინ აღმოვაჩინეთ, რომ ერთი სიტყვი შეცვლით გაიხსნა კვანძირა და შემოგთავაზებთ ახალ ვერსიას. მართლა? როგორც შინაარსი აბსოლუტურად არ იხსნა. რა ბედნიერება ტაში ამ ყველაფერს. გემრიელი კაცატოცია. გემრიელი ლუკმა, ბატონებო და ქალბატონებო. ჩემი საქართველო, რომელიც ახალია, ცხელცხელია და რეზიკო. ნახოთ როგორი იქნება. აუცილებლად იდეა ამ სინგლის შექმნისა. მოდი ესე რომ ვთქვა. საიდან წამოვიდა? ო. მაგარია. ანაფერი. მაგარია.
სტუდია ჩავაგდე მანქანაში, გავარე ბორჯომში. პროვოცირებულია ესეთქა. სლიანი სტუდია ჩავალაგე მანქანაში, წავედი ბორჯომში, გავარე და წავედი ჩემ მეგობრებთან. ჯგუფი მირაჟია ეგეთი, შოტიკო და პატა. აბაშაში. მოიკითხავთ ბიჭებს აქედან. სოფელ მარანში ძალიან საოცარ. საოცარ ადგილას ვიყავით, კი. და სტუმრად და სახში ბიჭებს. იქვე ჩავწერეთ სიმღერა, გავშალეთ სტუდია, ჩავწერეთ სიმღერა, გადავიღეთ კლიპი. მერე დავამონტაჟეთ და აი ესეთ რაღაცა გამოვიდა. ტელეფონით გადავიღეთ ეგ კლიპი. iPhone 13-ით გადავიღეთ. რომელიც ესე ძალიან შეუყვარდათ უკვე და მოწონთ. ძალიან კარგი, სიტყვები ვისია, მუსიკა ვისია. არ მახსოვს. ქუიეხლა ვეჩქარა. საგურია სიმღერა. თემურ საგურია სიმღერა. სიტყვები მე მგონი თემურის არის. არ მახსოვს ბოდიში. კი, მე მგონი ტექსტიც და მუსიკას. ეს არის ჩვენი ბავშვების სიმღერა, რომელიც ძალიან ყველა ქართულს დაბეჭდა. მარა ეს სიმღერა მეყვარს დიდი ხანია. გულში, ტვინში, გონებაში და აი მართლა საბავშვო ბაღიდან მე მღეროდი პატარა რო ვიყავი ძალიან და ესე რომ მივდიოდი გზაში ლელოს ვეუბნებოდი რომ მეთქი ძალიან მიყვარს ეს სიმღერა ბავშვებიდან მეთქი და სულ მინდა მეთქი რომ რაღაცა ვერსია მოუფიქრო და იდეა მაგთქო რა თ უკვე რახე რომ მოქონდა სტუდია და მოვიფიქრეთ რომ მოდი მეთქი ეგ სიმღერა ჩავწეროთ ამ ბიჭებთან ეხა იქ სტუმრობამ კიდე მათი ჟანრიც არის რაღაც პონჩი ხოხტები და აი ამ ყველაფერმა რაღაცნაირად ერთად აგვამუშავა რა ეს მაგარი გამოვიდა და საბოლოო ფორმა და სახე მე უკვე მუსიკალურად მისა პაატა სილაგაძემ დასრულდა სიმღერა კლიპი დაამონტაჟა თემო გიორგაშვილმა, ჩვენი მეგობარია, ჩვენი ესე ვთქვათ გუნდის წევრია, ოპერატორი და მონტაჟი, რომელიც ახლახან შემოგვიერთა სულ რეზო და ბავშვებში და საინტერესო რაღაცებს ვაპირებთ რა ამ მიმართულებით, რომ ვფიქრობთ რომ შეგვიძლია რომ უფრო აქტიურები ვიყოთ და კი გადავიღოთ ბევრი ვიდეო რა. მათ შორის ესე სწრაფად ექსპლორად აი ემოციურად რა. კეთილი და პატიოსანი, მე მინდა წარმატებები გისურვოთ. ესეც სიმღერაა და ნამუშევარი ესეა. ნამდვილად. თქვენ იხარეთ. აპლოდისმენტები შენ, მობილო. ამ კლიპში და სიმღერის ჩაწერა. კი ბატონო, მე ველოდები სამტრედიაზე სიმღერას. ო. ეგ სიურპრიზები მე მგონი წიგელოდება. კი ბატონო, სხვათაშორის მეც მარანში ვარ გაზდილი დეიდა მყავს იქ. მართლა? მაშრო დუნდუა სოფელია. დია ბატონო, ჩემო. დუნდუებში ვიყავით ჩვენც. დუნდუებში. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. წარმატებები ძმებო, იხარეთ. გაიხარე შენ, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ მოხვედით, ჩვენი გადაცემა 1 საათი დაგვიანებით იყო, ეს იყო ჩემი ბრალი, ჩემო ძვირფასებო. ნუ მაინც თავის შენ თავზე რა იღებ. ჩვენი ოპერატორი ლაშას ბრალი იყო, ასე რომ დავა ბრალი ლაშასაც. მე კიდე საცოლებისთვის მინდოდა დაბრალი. ბატონებო და ბატონებო ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, ჩვენი სტუმრები დღეს იყვნენ ჩემი ძალიან მაგარი ოქროს ადამიანები, რეზო და ლელო და იხარეთ, იმრავლეთ, იბედნიერეთ, ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით ხვალ დილით, მაგრამ გადაცემით შეხვდებით ზუსტად ერთ კვირაში. არ დაიდარდოთ?